მამაკაცებთან ერთად და ჩემთან ერთად გახლავთ გიორგი დილანშვიდობის აქვს ასევე მოგვიყვებით თუ შეიძლება როგორ მოხვედი ამ სპორტის სახეობაში როგორ გადაწყვიტე და შენი პირადი რეკორდიც გითხარი რამდენია მოგესალმებით კიდევ ერთხელ მე ადრე გამოვდიოდი ძალისმიერ სამჭიჭში ესე შტამის სახეობა ისე იქაც ძირითადად წონებთან გულ შეხება ხანდახან მიხდება კიდევ შეჯიბრებებზე იმ სამჭიჭშიც გამოსვლა და ახალბედ და გახლავ ვარ ამ სპორტში და ახლობებით ორი წელიწადია რაც დავიწყე ვარჯიში ახლა ვასრულებ წონით ჩაჯდომას რაც გამოგვადგება ჩვენ 2 მაისს შეჯიბზე შეჯიბზე 2 მაისს მაყურებელს შევახსენოთ საქართველოს ჩემპიონატი ჩემპიონატი გამართება უძლიერ მამაკაცთა შორის ეს ვარჯიში გვეხმარება ჩვენ ფეხებისთვის და წელისთვის რომ შეჯიბზე შევასრულოთ გარკვეული მოძრაობები წონის გადატანები იქნება სიმძიმეების გათრევები იქნება და ქვების აწევები ეს ახლა რამდენია ღერძი? აკა ღერძი გახლავთ 170 კილოგრამი, ეს არ გახლავთ ჩემი მაქსიმალური შედეგი. რამდენია შენი მაქსიმალური? 20 კილოგრამს ვაკეთებ ამ მოძრაობას. ახლა გახურება და შეგახსენოთ ჩემი წონა გახლავთ 115 კილოგრამი და ჩემი პირადი შედეგი 220. კარგი, მოდი აბა დაიწყე და ხელს არ შეგიშლით, გავიწია. თან კითხავ თუ შეიძლება სულ ორი სიტყვით მითხარი რამდენჯერ უნდა გააკეთო გახურებისთვის საკმარისია 3-4 მოძრაობა ახლა შევასრულებ დაახლოებით 3 მოძრაობას კარგი და შენ თვითონ რამდენი ხარ წონაში 115 კილოგრამი გახლავართ და შემდეგ უკვე დავამატებთ უკვე წონას და გავაკეთებთ შევასრულოთ მეტ წონაზე მოძრაობა სამ მოძრაობას. კარგი, და ჩვენთან ერთად გახლავთ კიდევ ერთი გიორგი. გიორგი დილანშვიდობისა.